ფონდი ბილივის პროექტი გახდი ახალგაზრდა მოხალისე მოხალისეობრივი ინიციატივების მცირე საგრანტო კონკურსის გამარჯვებულია. კვირეულის ფარგლებში მონაწილეებისათვის პირველი გაცნობითი შეხვედრა გაიმართა, რომელსაც სასტუმრო გრიგოლეთ თრედმა კოლექშენ ბაი ვიდენმა უმასპინძლა. შეხვედრაზე მომხსენებლებმა პროექტის მიზნებსა და მოსალოდნელ შედეგებზე ისაუბრეს. აღსანიშნავია, რომ პროექტის მონაწილეები საქართველოში არსებულ ერთადერთ მოხალისეობრივ ციფრულ პლატფორმა ვოლუნტერჯის გაეცნენ, რომელიც ხელს უწყობს ცოდნის გამოცდილებისა და სიკეთის გაზიარებას. Проекта მოხალხო საზოგადოების ინიციატივის ფარგლებში რამდენიმე ხნის წინ გამოცხადდა მცირე საგრანტო კონკურსი მოხალისეობრივი საქმიანობის შესახებ. ფონდი ბილივი იყო ერთ-ერთი გამარჯვებული. დღეს მის მიერ ჩატარებული პრეზენტაციით წარმოადგინეთ მოხალისეობა, ახალგაზრდებთან წარმოადგინეთ მოხალისეობის შესახებ სხვადასხვა გეგმები და ასევე რა გეგმები გვაქვს სამომავლოდ. ვოლუნტერჯიზე, რაც შეიძლება რომ ვთქვათ, არის მოხალისეობრივი ციფრული პლატფორმა, რომელიც ერთადერთი არის დღესდღეობით ჩვენს ქვეყანაში. ეს არის ორმხრივი პლატფორმა, სადაც შეუძლია მოხალისეს მოუტანოს სარგებელი სხვას და ასევე ისარგებლოს თვითონაც მოხალისეობრივი საქმიანობისთვის. როგორც ფონდი ბილივის პროექტების კოორდინატორი სალომე ბაღათურია აღნიშნავს, მოხალისეობის კვირეულის ფარგლებში ფოჩი მცხოვრები ახალგაზრდები მოხალისეობრივი კულტურის შესახებ მიიღებენ ინფორმაციას. ამასთან შეძლებენ გახდნენ უფრო აქტიური მოქალაქეები და თავად ჩაერთონ მოხალისეობრივ აქტივობებში და საინტერესო სპიკერებისაგან მიიღონ გამოცდილება. პროექტი გახდი ახალგაზრდა მოხალისე მოხალისეობრივი ინიციატივების მცირე საგრანტო პროექტის გამარჯვებულია. დღეს გაიმართა პირველი გაცნობითი შეხვედრა, შემდეგი დღეები უშუალოდ მოხალისეობრივ აქტივობებს დაეთმობა. დღეს ორგანიზაცია ფონდი ბილივის დახმარებით ჰქონდა პირველი გაცნობითი შეხვედრა მოხალისეობის კვირეულზე. გავიცანით პლატფორმა ბოლდერჯის და ეს პლატფორმა დაგვეხმარება მოხალისეობის საქმიანობის განვითარებაში. ვისურვებთ, რომ მსგავსი ტიპის აქტივობები კვლავ მომგაგრძელდეს. ფონდი ბილივის დახმარებით ჩავართა მოხალისეობრივ კვირეულში. ფიქრობ, რომ წინ ძალიან საინტერესო და პროდუქტიული შეხვედრები გვაუდება და უშუალოდ თავს ვიგრძნობ როგორც მოხალისე. ინიციატივა ხორციელდება განათლების განვითარებისა და დასაქმების ცენტრის მხარდაჭერით, ევროკავშირისა და კონდრად ადენაუერის ფონდის მიერ დაფინანსებული პროექტის სამოქალაქო საზოგადოების ინიციატივა მდგრადი ღია და ანგარიშვალდებული სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციების საქართველოს განვითარებისთვის ფარგლებში.